მოგესალმები ალექს, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. მივესალმოთ ჩვენ მაყურებელს. მოგესალმებით. მივესალმებთ, მივესალმოთ მაყურებელს. ახლა მე მაქვს თქვენს მომზადებული ერთი ფოკუსი. ერთი წუთი ბოდიზ გიხდი ალექს ენესოლი, მეც მივესალმები ჩვენ მაყურებელს. მე მიმართო ყველა იმ ხალხს, ვინც უყურა წინა შენ გამოსვლას. დანარჩენებმა იციან, ეს არხი ემსახურება უძრავ ქონების რეკლამებს, მაგრამ იციან ჩემმა მეგობრებმა და სხვებმა, ვინც უყურებენ ჩემ არხს, იციან, რომ ამ არხზე სხვადასხვა ვიდეო რგოლები იდება. ეხლა ახალი ის არის ეს ალექსის მხრიდან, საილუზიო ნომრებს ვთავაზობთ ხოლმე და დღესაც სტუმრად მეწვია და მოამზადა ერთი რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ფოკუსი, ილუზიონური ნომერი და დღეს გვაჩვენებს და ყურადღებით უყურე და ყველას მოგმართავთ ხოვნით, რომ ვიდეოს ნახვის შემდეგ გამოიწეროთ ეს არხი, დაალაიკოთ და გამოიწეროთ ჩვენი არხი. დიდი მადლობა წინასწარ ყურადღებისთვის და დავაკვირდეთ ეხლა რა ფოკუს გიჩვენებს ალექს ოთარაშვილი. აბა დავიწყოთ. გამარჯობათ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. და ახლა მე შემოთავაზებ ერთ ფოკუს, რომელიც ჩემი აზრით არის ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი, ასე ვთქვათ. და ამ ფოკუსისთვის დამჭირდება თქვენი დახმარება. ჩემი დახმარება დაგჭირდება. გასაგებიათ, კი ბატონო, მე მზად ვარ, რომ დაგეხმაროთ. დიახ, რა თქმა უნდა, აიღეთ თუ შეიძლება ერთი კარტი, რომელიც თქვენ გსურთ. ერთი კარტი, რომელიც მე მსურს, აი ეს ჩემი ხელია. მარცხენა ხელით კამერა მიკავია. მეგობრებო, ამოვიღე კარტი. მე ვნახულობ და თქვენს გაჩვენებთ. დიახ. და ეხლა სადაც გნებავთ, აი არ აქვს მნიშვნელობა, სადაც გნებავთ, იქ შევაცუროთ. აი შევაცუროთ. სადაც გნებავს, აი აქ შევაცუროთ ეს კარტი. დიახ. მაგალითად. ეხლა ვინმეს რომ არ ეგონეს რომ კარტი ან დაწყვილი ან რაიმე ამ დაგვარი, ამ კარტს აუჩეხავ კიდეც. დიახ. აი ესე კარგად. ლამაზად აუჩეხავ. კარგი. ეხლა მე კარტს გავყოფ სამ ტოლ ნაწილად, ასე ვთქვათ, სამა დავალაგებ. დიახ. და თქვენ გევალებათ რომ მითხრათ რომელ დასტაში, ასე ვთქვათ, დაინახეთ ეს კარტი. აა, მე დავინახავ მაგას. დიახ, რა თქმა უნდა. მე წარმოდგენა არ მაქვს. აა, თქვენ მე კი ბატონო, მე დასტას გეტყვით უბრალოდ. დიახ. ძალიან საინტერესოა. როგორ უნდა გამოიცნოთ? დიახ. რომელ დასტაში დაინახეთ? მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ არანაირი ვიდეო მონტაჟი არ ხდება. პირდაპირ იწერება ეს ვიდეო და დიახ, რა თქმა უნდა. ანუ მე ვიცი რომელ დასტაში გაჩვენოთ? დიახ, მითხარით რომელ? აი ამ დასტაში, აი ამ დასტაში ისეთი ბანკო რომელიც ჩვენ ჩავი ამოვიღეთ და ძალკე ჩავდეთ. დიახ, კი ბატონო. კიდევ ერთხელ შევეცდები. გავაკეთო. კიდევ ამოვიცნოთ? დიახ, დიახ, დიახ. ისე უნდა გამოიცნოთ თქვენ ეს კარტი. დიახ, ხაბა თუ შეიძლება მითხარით, რომელშია თქვენი კარტი? რომელში დაინახეთ თქვენი კარტი? ანუ მითხარით ახლა რომელ? კი ბატონო, კი ბატონო, აი ამ აი აქ არის, აი ამ დასტაშია, კი. დიახ. კარგით, კი ბატონო. აი ანუ აქ დაინახეთ. კი ბატონო, კი. კიდევ ერთხელ შევეცდები. კიდევ ერთხელ, კი ბატონო. მხოლოდ ერთხელ. აბა რომელში დაინახეთ თქვენი კარტი? კი ბატონო, გეტყვით ახლა. აი ამ დასტაში დავინახეთ ჩვენი ჩაფიქრებული კარტი. დიახ. დარწმუნებული ხართ? კი, დარწმუნებული ვარ. არა, დარწმუნებული ვარ ნამდვილად. კარგი, თუ დარწმუნებული ხართ, ძალიან კარგია. დიახ. ახლა მე შევეცდები თქვენი კარტის, ასე ვთქვათ, დემონსტრირებას. შევეცდები გამოვიცნო თქვენი კარტი რა იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე შევეცდები რომ აი ასეთ მდგომარეობაში გამოვიცნო თქვენი კარტი რომელი იყო. კი ბატონო. საოცარი ამბავია. გამაკვირებთ ძალიან.
ეს იყო თქვენი კარტი. მართალი ვარ? საოცრებად, იახ, ორიანი ჯვარი. იახ, ორიანი ჯვარი. ეგ იყო, ნამდვილად ეგ იყო, ალექს, ეგ იყო ნამდვილად. ძალიან საინტერესო და ძალიან საიდუმლოთ არის მოცული ეს თქვენი ფანტაზიები. დიახ. წინა ჩვენ ვიდეოს ჩართვასთან შედარებით კიდევ უფრო სერიოზულად მოემზადეთ თქვენ როგორც ჩანს. ძალიან საინტერესოდ მოიპოვეთ ის კარტი, ის ბანკო, რომელიც ჩვენ ამოვიღეთ და რამოდენიმეჯერ გადაჭერით თქვენ, რამოდენიმეჯერ შეესადეთ, რომ არეულიყო ბანკო, მაგრამ მაინც იპოვნეთ ის ორიანი ჯვარი. ძალიან მომეწონა მე ეს და თუ ეხლა ამხელა გზა გამოიერთ, მომზადეთ ჩემთან სტუმრად და თუ შეგიძლიათ კიდევ ერთი საილუზიონო ნომერი, ან ფოკუსი დავარქვათ, ფოკუსი ძველებურად, რაღაცა კიდე გვაჩვენეთ თუ შეიძლება. დიახ, შემიძლია რა თქმა უნდა. ამ ფოკუსში კიდევ დევალება თქვენ რომ ამოიჩიოთ ერთი ნებისმიერი კარტი, რომელიც თქვენ გსურთ. დიახ, შეიძლება. დიახ, აი ამოვიღებთ ახლა კარტ. დიახ, ამოიღეთ ეს. დიახ, შეიძლება. კარგად დაიმახსოვრეთ. დიახ, შეიძლება მომეცით ეს კარტი. დიახ, და შევაცურებ სადღაც აი აქ. არ აქვს მნიშვნელობა. დიახ. და ახლა მე ამ დასთას აუჩიხავ. დიახ. ეს რამდენი კარტით კეთდება? ეს კეთდება 9 კარტით. აი სადა, 9 კარტი. 9 კარტით კეთდება რომელიც. თქვენ ახსენეთ ხოლმე წინასწარ რომ ეს არის 9 კარტიანი. 9 კარტიანი. საფოკუსო ნომერი. ანუ ახლა მე თქვენ დაგისვათ რამოდენიმე კითხვას და თქვენ გევალებათ რომ გამცეთ პასუხი, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება სიმართლე თუ დიახ. იქნება სიცრუე, ანუ არ აქვს მნიშვნელობა მომ. დიახ. თუ არა. დიახ, დიახ. ანუ ახლა მე მაინტერესებს თქვენი კარტი იყო რიცხვი თუ ნახატი. შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ მომატყუოთ. ნახატი? ნახატი იყო. დიახ. კარგით. ნ ა ხ ა ტ ი ამ კარტებს ვადებს ზემოდან და ზედა და ქვედა კარტი გამოიჩნევა თამაშს. შემდეგი კითხვა, რომელი ნახატი იყო ეს თქვენი კარტი? ვალეტი. ვ ა ლ ე ტ ი ერთი კითხვა კიდევ მაქვს, ანუ რა სიმბოლო იყო ეს თქვენი ვალეტი? თუ შეიძლება. ჯვარი. ჯ ვ ა რ ი ისევ ზედა და ქვედა კარტი გამოიჩნევა თამაშს. დიახ. და ბოლო კითხვა, რომელზეც არ გაქვთ უფლება რომ მომატყუოთ, ანუ რომელიმე კითხვაზე თქვენ მომატყუეთ თუ არა? კი, მოგატყუეთ. კი. კ ი და ისევ ზედა და ქვედა კარტი გამოიჩნევა თამაშს და ბოლო და მთავრესი კითხვა, რომელი კარტი იყო თქვენი, თქვენს მიერ დასახელებული და თქვენს უნდა გითხრათ? დიახ, მითხარი. ნუ როგორ გამოვა მაშინ ეს ფოკუსი აღარ გამოდის? თუ დავასახელე? ეს კარტი არის ზუსტად ის კარტი, რომელიც. აა, თქვენ მინდა გვიმითხრათ, რომ ეს ის კარტია და იმიტომ გინდათ რომ დავასახელო. კარგი, ჩვენ მე და ჩემ მაყურებელმა იცის რომ ჩუმად ამოვიღეთ, თქვენ არ გინახავთ, არანაირი ჩაჭრა არ იყო ვიდეოს გადაღების დროს, ჩვენ ჩუმად ამოვიღეთ და დავიმახსოვრეთ 6-იანი ჯვარი. ალექს, 6 ბატონო, 6-იანი ჯვარი. საოცრება, საოცრება, 6-იანი ჯვარი. 6-იანი ჯვარი. ძალიან საინტერესოა, ალექს, ძალიან საინტერესოა. მართლა ძალიან მაგრად ხარ მომზადებული, ეხლა მეორე ჯერზე ხარ ჩემთან სტუმრად. დიდი მადლობელი ვარ, 6-იანი ჯვარი იყო ნამდვილად. ჩაგვიტარა ისეთი ფოკუსი, რომ ასდეც არ მოვედიმე, როგორ გამოიცნო და როგორ სასწაული მოახდინა. მე მინდა მაყურებლის სახით ჩემგან და აი ჩვენი მაყურებლისგან გისურვო წარმატება. ვიცი რომ შენ გინდა ჩაღმავო ეს ცოდნა, გინდა რომ ასე ვთქვათ შეისწავლო საილუზიონო ნომრები, სკოლა გინდა რომ სკოლაში გინდა რომ იარო და საბოლოო ჯამში ეს პროფესია გინდა რომ აითვისო და ასე ვთქვათ მერე გამოიყენო შენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ძალიან მოგწონს. აი გისურვებ წარმატებას და ჩვენი მაყურებლის სახელითაც მე მგონი იმათაც მოსწონთ შენი ეს ნომრები, იმის სახელით და შენ სახელით გისურვებ წარმატებას და როცა გენდომება რომ ჩავწერო და ესე ჩვენ YouTube არხზე გამოვაქვეყნოთ, დამირეკე წინასწარ მომბზანდი ყოველთვის ჩემი კარი ღია შენთვის გენაცვალე. მეგობრებო, ეხლა დაგემშვიდობებით მე. დიახ.
Чем то стумрати го Алекс Отарашвили, момавали серьезули иллюзионисти, дагем шидовебит укорет чемарс, гамоицерет чеми архит, ховне икнеба, гамоицерет дала икет да, ховелтис укорет чемарс. Дагем шидовебит, чем дек видеом де, нахвам дис мегобребо. Нахвам дис.